ვარ დაგღალეთ ხალხმა ერთი ძკა დავიწყე ხოლმე მე აღარ ჩერდები და ეხლა მინდა ხაში წინა სემინარზე ყოველთვის მიდოდა სუმელაპარაკა საქართველოსზე ქართული ენერგეტიკა რა არის საერთოდ ასტროლოგიურად ისეც ენერგეტიკულად ფსიქოლოგიურად და ის უნდა ვიცოდეთ აუცილებლად რომ ყოველთვის არის მაინც ყველა ერთ თავისი დამახასიათებელი სული აქვს ესე რომ თქვა არ არის ეს ყველა ერთ თავისი სულები მართავენ ეს კიდევ უფრო დაგვაკონკრეტებ რომ კარგად ზუსტად ავხსნა იქითა სამყაროდან არის ენერგეტიკა, არიან სულები, უფრო მაღალი განვითარებული სულები, რომელიც უფრო გლობალურ პროცესებს მართავენ და შტაინერს აქვს საქართველოს ისტორიის რეალური ისტორიის ნარკვევები, რომელიც ყველა ისტორიულ პროცესის მიღმა რა, ეზოთერული ენერგეტიკული პროცესები მიმდინარეობდა, მოდით ეს დავალყოთ საში. და იქ კიდევ ანუ გლობალურ ენერგეტიკულ საკითხებს უფრო მაღალ განვითარებული სულები მართავენო ესე წერია და ერთ თვითონად და ძალიან დამახასიათებელი სხვაში და აქვს როგორც ადამიანურ ინდივიდუალიზმს ასევე ქვეყანას თავისი რუკა ასტროლოგიური იქ ჩანს საიდა ხა საქართველოს ყავს შავი მთვარე მშვილდოსანში მტრები საზღვარგარეთიდან ვინცაც არ დაეზარა საზღვრის იქით ყველა გვეშვილყავა ხო აბსოლუტურად და ყველა მტრად ითვლება რატო თვითონაც არ იციან ეს პედაპირ უკაში გვიწერია ძალიან მოხერხებული ის პერიოდში რო იყო მოხერხებულ პერიოდში ის დამოუკიდებლობების დეკლარაციები მაგიტომ გვაქვს ესე კარგად საქმე არის კიდევ ასტროლოგიურად რო თქვათ მზე იქაყავს ქვეყანას ხა არის მთვარე ხა მთვარე ჩვენ გვაქვს კუროში მიწადმოქმედება ამიტომაც ითვლებოდა მთვარე არის საზოგადოება როგორი ხალხი ყავს ყველა ქვეყანას მე მაგალითად რო სადმე რო ვაპირებ წასვლას უყურებ იმ ქვეყანას სადღავს მთვარე რო ვიცოდე როგორ ხალხთან მომიწევს ურთიერთობა როგორი მენტალობა ექნებათ და როგორ უნდა მიუდგენ ხა ჩვენ მაგალითად კუროს ქვეშვართ და ეს არის დადებითი კუთხით მიწადმოქმედი, შრომელი ძალიან, მე უღარყოფითი კუთხით ზარმაცი, მუქთახორა და მატერიალისტი ესე რომ ვთქვა. ეს ორივე ძალიან კარგად ვლინდება კონკრეტულ ხალხში. მაგრამ არის კიდე გლობალური საკითხები ასტროლოგიური, როცა იმართება კონკრეტული ერთი ზოდიაქოთი ერი. ჩვენზე არის, რა თქმა მიხა, ძალიან ზოგი ასტროლოგი ამბობს, რომ ტყუპებით არისო, ეს მზის მიხედვით უკვე რუკის მიხედვით ადგენენ, მაგრამ არის კიდე ცალკე რუკის მიღმა დამახასიათებელი ერისთვის დამახასიათებელი თვისებები ლომი. აი ახლა როგორ მოვარგოთ ჩვენ ლომურ რეალობაში ჩვენი ეზოთერული ხედვები, რომ უნდა ვიყოთ დიპლომატები, კარგები, მშვიდები და არ უპასუხოთ აგრესიას აგრესიით. ახლა ამაზე ვინმემ რო გითხრათ, რომ ესე გააკეთეთო, ეს არის ძალიან არასწორი. ემიტომ რომ აგრესიას როცა უპასუხებ ღიმილით, ეს ძალიან ცუდა დამთავრდება ორივესთვის, ხო? არ არის სწორი, ანუ ის მეორე ლოყის მიშვერა, ის იყო სულიერი კუთხით მიმართული შინაგანად ადამიანისთვის და არა ვიზუალურად მიუშვირო, აი, მაშინ მეორეც დამარტყიო, ხო? და აი ზუსტად ეს ჩვენი შიდა სიმშვიდე როგორ გამოავლინოთ პლუსში და გარეგნულთან ერთად ქართულ რეალობაში. ესე კი საქართველოს აქვს ორი ისე რადიკალური თვისება და არ არის აქ მარტო ნუ გავიგებთ ისე რომ აი მაინცამაინც საქართველოსში ვართ ცუდები პრობლემა ყველა ქვეყანას რო შევხედოთ ყველა თავის სერიოზული პრობლემებია ყველა ერს ხო იქ მაგალითად ინგლისს სასწორი მართავს და არის უმერყეობა ლილით სასწორობასა და სელინა სასწორობას შორის როგორც ინგლისელები ძალიან კარგ სასწორობას ავლენენ ასევე ლილით სასწორობას ხო ზედმეტი ჩაციკულა რაღაც კანონებზე და რაღაცა წესებზე იქ მერწყულობაში უჯოკრავს ყველას რუსეთი ლილიტი მერწყულივით იქცევა აბსოლუტურად მაგრამ მეორე კუთხით რომ შეხედავ ხა იმის ეზოთერიკოსებს იმის მეცნიერებს სელენა მერწყულის თემები არის უფთა ხო ესე იგი ყველა ერთ და ახასიათებს უკიდურეს თავის ზოდიაქოს უკიდურესობებში ხტომა პერიოდულად ესე იგი არავინ არ არის არავიზე კარგი და არავიზე ცუდი ყველას უბრალოდ თავისი გამორჩეული პრობლემებია ყველა ერს ეხა სხვები არ გვაინტერესებს ვილაპარაკოთ ქართულ რეალობაზე საქართველოს მართავს ლომი რეალურად მართა რო დაუკვირდეთ ხა მართლა ძალიან კეთილი ხალხი არის ქართველები ხო ძალიან დიცულოვნები და ლომური უნარები აქვს აქვს ძალიან სერიოზულად მაგრამ რა არის ნეგატივი ხა ეს ძალიან კარგად ვიცით აღარ გავიმეორებთ აქ
სიზარმაცე აღარ გავიმეორებ ამ პარტავნება უსაფუძლო და ხათაშორის რესურსი დიდი ინტელექტუალური არ აქვს იმიტომ რომ ლომი არ არის მაინც ამაც ხათა ინტელექტუალური ნიშანი აი შეიძლება ინტელექტუალური იყოს რუსეთი იმიტომ რომ ის უფრო მეცნიერების ნიშანი არის მერწყული ახლა საქართველოს ევალება ძირთადად სიყვარულის გამოვლენა და ოჯახზე ჩაფრენაც მაგიტომ არის უმეტესად საქართველოში ეს ოჯახის კულტი, შვილების კულტი ხა ლომი ძალიან ესეთი მოყვარული არის ოჯახის ხო? მაგრამ ეს დადებითად აქვს ხა ნეგატივში ვლინდება უკვე რომ შულს არ უშვებენ ხა 35-40 წლის შულს რო ეძახიან ჩემი პატარაო ეს უკვე იმ ლილიტი ლომობის რაღაცა ნეგატივში გადადის ხო? და ანუ მაინც ჩვენ რო ლაპარაკოთ იქ ამერიკაზე, ევროპაზე, იმ რეალობას ჩვენ ვერ გადმოვიტანთ საქართველოში. ჩვენ წინა სემინარზე გქონდათ მიახლოებით ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ აბსოლუტურად საქართველოს თავისი ბედი, თავისი გზა აქვს, თავისი ჩარჩოები, ესე რომ ვთქვა და ამაში მოგვიწევს სიარული. მაგრამ რა არის ქართულში ცოტა ნეგატიური? მე მაინც ფიქრობ, არ მინდა ხა პოლიტიკაში და ძალიან ისეთ რაღაცებში გადავარდეთ, რომ ცოტა იქ რაღაცა დაგვე ვინმე ნაწყენი არ დაგვრჩეს, ესე რომ ვთქვათ, ესეთი თემები მინდა რომ უფრო ცოტა ისე დიპლომატიურად, ინფორმაციულად რომ გადმოგცეთ, არ მაინტერესებს ხა რაღაც სიღრმისეულად რომ განკითხვა გამოგვივიდეს. საერთოდ ქართულ რეალობაში არის რა პრობლემა ეზოთერული კუთხით? მაინც საქართველოში ძლიერი ფიგურა ყოველთვის იყო წინა პლანზე. ესე იგი, რაც უფრო ხარ მიზანდასახული, აგრესიული, რაც უფრო გაგაკ თავით რაღაცა, მით უფრო გაფასებენ. და ეს ხშირად არნიშნავს, რომ აი ზამაინც სწორი პოზიცია არის, ხო? ხა ვინც უფრო მეტად ბოდიში და ნაგლია, იმას გაზდის ყველაფერი საქართველოში. ესე იგი, ეს ჩვენი ეზოთერული ხედვა, ხა რატო დავიწყე ამაზე საუბარი? ჩვენი ეზოთერული ხედვა როგორ მოვარგოთ ქართულ რეალობას, იმიტომ რომ აი ხედავ ადამიანს, ველაპარაკები, მინ დაუხსნა რომ არასწორია, მაგრამ აი ფიქრობ, ხა ერთ სვეტყვი, ორ სვეტყვი, მაინც ვერ გაიგებს, მე რა განაცხვა მომიწევს. ავდგები და ახარ ავჭიმავ 20 წუთი და პირდაპირ ლაცხას ვიწყებ, ხო? და თან იმითო ვიწყებ, რომ მისთვისაც უკეთესი არის და ჩემთვისაც დროს არ დავკარგავ, ხო? არ არის ეს სწორი, ანუ არ უნდა იყოს ყველაფერი იმაზე, რომ თუ კეთილად ადამიანი გეტყვით რაღაცას, ეს არის უკვე სისუსტე და უკვე იწყებ მის ჩაგვრას. ეს არ არის სწორი ფორმა და რეალურად ჩვენ ვაწყდებით მუდმივად. რიგი იქნება თუ ცოტა ფხიანი არა ხარ გადაგივლიან ნებისმიერი რაღაცას ყველგან დაიჩაგრები აბსოლუტურად თუ შენ კულტურულობას მოგრძალებას და რაღაც მაღალ კულტურას გამოავლენ რა თქვა სხვადასხვა ევროპაში არის ხო ეს ცოტა რაღაც კულტურული იქ თუ არ იქნები კულტურული და იქ ჯოგური პრინციპით გახვა ძალიან დაიჩაგრები ხო ზედა რამე და შემოხედავ გამარჯობას აღარ გეტყვიან და ხა იმას არ ვამბობ რომ ევროპას უნდა დავემსგავსოთ, მაგრამ საქართველოში მართლა არის ეს პრობლემა, მაგრამ რატო არის ეს პრობლემა? ესე იგი, ჩვენშიც არის ეს პრობლემა. რაღაცა კუთხით, რატო მოვედით ჩვენ აი ამ გენეტიკაში და ამ ეროვნებაში, ხო? თქვა, აი ამას ძალიან დიდი ლოგიკა თავისი, რომ იქნებ ჩვენ და ვისწავლოთ ზუსტად შუაში დგომა. ესე იგი, თან სიძლიერე რაღაცა კუთხით, ხო? ანუ არ უნდა არ შეიძლება ვერ გადარჩები ამ საზოგადოებაში, თუ მორჩილის პოზიცია გიკავია. ესე მგონია, თან ლომის ქვეყანა, ლომობის პროცესში არ შერჩება ადამიანს, ესე რომ ვთქვა, ეს მორჩილება. ესე იგი, რაღაცა კუთხით მაინც უნდა მოვერგოთ, აღოთ როგორ აგრესიის გარეშე. აი ამ ყველაფერს, როდესაც ვიღაცა გადაგვივლის, თქვა, იქ რიგში, ძალიან წყნარად ჩვიდოთ, უნდა ეცადოთ რაღაც ჩვენი პრინციპების გატანა, ხო? და ოღონდ ისე რომ არ გავგიზიანდეთ. ესე იგი, ყველა ერონებას აქ თავისი, ისე ვამბობ, ლოგიკა რატო მოведით? აი აქ კონკრეტულად. და მე მაინც ფიქრობ, რომ ყველა ჩვენთანაც, ეხლა რატო დაიწყე ეს საუბარი? მოდით, ნუ ვიტყვით, რომ აი ეს არის სუდი, იმან მაიძულა მე, რომ თქვა, გამელანძღა. მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი არის იმისთვის, რომ ლომური რა, კეთილშობილება და დიცულოვნება გამოავლინოთ ყველამ. ვიღაცამ გადაგვიარა, აი მართლა ლომური, ჩვენ თვითონ დავიწყოთ თქო ჩვენი თავით, აბსოლუტურად ლომურად, კეთილშობილურად, დიცულოვნად შეხედვა ნებისმიერი არასრულყოფილების, ნებისმიერი თქვათ ნეგატივის და მე რატოღაც ვფიქრობ, რომ ერთი ადამიანი თავის სწორი მენტალობით და სწორი შეხედულებით შეცვლის ძალიან ბევრს თვითონაც რო ვერ ხდება ისე. ესეთი ჯაჭური რეაქციით წავა აბსოლუტურად მთელ ქვეყანაზე ის, ხო? ანუ აი ჩვენ რაღაც წლები ერთი და იგივე პოზიციაში ვართ, ხოლოთ არ მოგწონს სხვა. და რაღაც სიტუაცია შეიძლება ჩვენ თვითონაც ვიქცევით მაკუთხი და ეს ერთ კარმაში ვართ ჩვენ, ერთ იმაში ვიხარშებით, ხო? რაღაცა ერთ წრეში.
და მე მაინც ვფიქრობ, რომ აი ამ კუთხით, აი ეს ჯოგური პრინციპი, ეს მაინც იმის ბრალი არის, ინტელექტის ნაკლებობა არის ხალხო, ეს კულტურულობა, ეს რაც უფრო დაბალი ინტელექტია, იქ უფრო უხეში მანერებით, უფრო ცხოველური ინსტინქტებით ცდილობენ დამკვიდრებას თავის. ახლა რაც უფრო მაღალი ინტელექტი არის, სულიერი მოწოდება არის, იქ უკვე მოგზავლებაც მეტი არის, დათმობაც მეტია, რა არის ხა კულტურულობა, ხო? რომ შენ სხვა ადამიანს პატივს ცემ და არ გადაული. ეს არის უფრო ადამიანური ფასეულობა და არა ცხოველური რა არის, ხო? რომ მაქსიმალურად გადავჯებოთ ყველა, რომ ჩვენ გადავრჩეთ. ესე იგი, საქართველოში მაინც ეს გადარჩენის ინსტინქტი არის უფრო ტრიალი, ვიდრე უკვე მაღალი კულტურული ხედვა, რომ დაუთმო ვიღაცას. ეს არის უკვე მაღალი ადამიანური ფასეულობები. ესე იგი, ჩვენ ახლა მე რატო თქვი ეს ყველაფერი? ჩვენ რომ ავიღოთ რუსული ეზოთერიკა და ინგლისური ეზოთერიკა და აქ მოვიტანოთ, აბსოლუტურად არ გამოგვივა არაფერი. და ჩვენ თვითონ გავგვიკვირდება, რომ იქ რაც წერი ამ მეთოდებით ჩვენ რო აქ ვიცხოვროთ, დავიჩაგრებით, კონფლიქტები მოგვიწევს და არ გამოგვივა. ესე იგი, რაღაცა მე სულ მინდა ხოლმე რაღაც ქართული ეზოთერული სფერო სივრცე შეიქმნას, რომელიც ქართულ რეალობაზე იქნება მორგებული და ის რომ თქვა ჩვენ ვიღაცას მიუტევოთ რაღაცა, ეს იყოს ქართულ რეალობაში, ესე რომ ვთქვა. ანუ ჩვენ ქართველებს რითი შეგვიძლია მიტევება? დიცულოვნებით და კეთილშობილებით. ჩვენ ვერ მიუტევებთ თქვა ინგლისურად კანონებით, იქ ოღონდ ჰარმონია არ დაიღო, სულ არ აინტერესებს ქართულ ჰარმონია. ხო, სულ სხვა მეთოდებით უნდა მაგასთან მუშაობა და სხვები თუ გვინდა შევცვალოთ, აი ისე ეზოთერული პრინციპს გეუბნებით, რომ უნდა შევცვალოთ ყველა ჩვენი თავი. და რატო ვიღაცა გადაგივლით მანქანით, თქვა, წინ გადაგიხტებათ, ვისაც არ უნდა ვეჭდე გვერდს მანქანაში, იმ ხალხა რეაქციები აქვს ვიღაცამ თუ ჩაუჭრა. ესე იგი, აი არ არსებობს გოგოა ბიჭი, არ აქვს მნიშვნელობა, ამის გადმოხტეს მანქანიდან და იჩხუბოს. რა საჭირო შენ დაუთმე? ვიღაცა დაგითმობს მერე შენ. აი ეს ჯაჭური პრინციპი ყოველთვის მუშაობს და ეხლა ძალიან დაჭრილმანდი, შეიძლება ესე არ არის დასაჭრილმანებელი, მაგრამ აი ჩვენი ყოველდღიურობა არის და იმ სანამ გლობალურ კარმულ საკითხებს მოვეპოტინებით, აი ესეთი ჩვენი პატარ-პატარა ყოველდღიურობა რომ მოვაწესრიგოთ, მე ვფიქრობ გაცილებით ეფექტური იქნება, რომ აი ეს გარშემო საზოგადოებაზე რომ არ ვიყოთ მათ აგრესიაზე, რომ არ უპასუხოთ ჩვენს აგრესიით, იმიტომ რომ იმათი აგრესია ზუსტად ჩვენი შიდა აგრესია, როგორ მაკადრეს ეს ქართული ლომური. აი ეს სანამ გვექნება ეს როგორ მაკადრეს იქამდე, ყოველთვის იქნება ესეთი დაძაბული გარემო. და აი მე მართლა გეუბნებით, ძალიან დიდი ხანი ვიფიქრებ, რომ ვერაფერი ვერ მიუდექი ამ ხალხს. აი გინდა კეთილად მოექცე, ძალიან მიყვარს დიპლომატია, ჰარმონია არ გამოდის. სხვასთან გამოდის ფანტასტიკურად, სხვა ეროვნების ხალხთან. საქართველოში ძალიან სპეციფიური მიდგომები არის საჭირო და ნენელა ხვდები უკვე ამის მიზეს, რატო არის ესე. იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ყველა სათავად უნდა გავხდეს ლომები. დადებითი კუთხით და მაშინ შემდეგ შეიცვლება უკვე ეს ერიც, ესე ვთქვათ, ამას ეზოთერული გადასახედიდან ვამბობთ, რომ ყველა თავის ეროვნებაზე ლაპარაკობს. ხა რუსებს რო კითხოთ, სოფლიოში ხსნა მოვა ეზოთერულად რუსეთიდან. ეგ ინგლისს რო კითხოთ, ინგლისიდან მოვა. ქართველები წერენ უკვე, რომ საქართველოდან მოახსნა. აი ყველა რაღაცა თავის განდიდებაზე არის, თავის ეროვნების. ამიტომ ძალიან მარტივი პრობლემები აქვს აბსოლუტურად ყველა ერს, რომელიც უნდა შეიცვალოს და გამოკეთდეს. ეხა მინდა კიდევ ის განხრით ლაპარაკი თქვა ასტროლოგიური თვალსაზრისით. ლომები, ვისაც ყავს ლომი დადებითად, აი ხა ძალიან ისე მივაყოლებ ბარემ ამას. ლიეტიკი ჩხიბებისთვის ძალიან კარგი არის საზღვარგარეთ წასვლა. აქ ხდება ენერგეტიკული დაბინძურება, სერიოზული და სხვათა შორის ყველაზე დიდი მტერი. ლიეტიკი ჩხიბს ყავს სამშობლოში, ყველა მიაწირავს, ყველა უღალატებს. ეხა მე ვამბობ მასშტაბებს უკვე აქ ინდივიდუალურ რუკებში გააჩნია. ღალატი შეიძლება ძალიან მცირე დოზით იყოს, მაგრამ შეიძლება ქვეყნის მასშტაბით იყოს დაჟე, რომ თელმაერმა მიგაწიროს, ხო? ესეთიც ახასიათებს ამ ლიმიტს. ამიტომ ეს როდესაც არის ნეგატიურად კირჩხიბის ზონა, აქ უკვე მაქსიმალურად პირიქით პატივისცემა ეროვნების, მაქსიმალური სიყვარულის გამოვლენა ფესვების მიმართ და იგივე თემარი ლილიტი ლომების მხრივ. არის პრობლემა, რომ უფრო შეიძლება არ მოუხდეთ, ანუ ყველა ეროვნებას აქვს თავისი რუკაში განსაზღვრული ადამიანს, რომელ ეროვნებაში, რომელ ქვეყანაში ჯობია წავიდეს. ეხლა ეს ტექნიკურ დეტალებს გეუბნებით, ვისაც ყავს დადებითად ლომი, თქვა და კირჩხიბი, სამშობლო არის ფანტასტიკური გარემო და აი აღმავალი ლომებისთვის, მფარველი ვისაც ლომში ყავს,
ძალიან კაი იუპიტერი ლომები და რატომ? აი ეს ზუსტად ლომური სიტუაცია ქართული. აი ეს ქართული სუფრა თუნდაც აი სუფრაზე მე ვილაპარაკე წინა სემინარზე სუფრის კულტთან ამაზე გვექნება საუბარი. აი უკვე თუ მივყევით ქართულ გენეტიკას მოდით პარემ აი ესეთ წვრილმან დეტალებიც განსაცხოთ. აი ამ ლომებს ჭირდებათ ზუსტად აი ვისაც დადებითად ყავს რუკაში ლომი ქართული ენერგეტიკა. სიყვარული თუნდაც ის სუფრის მთელი ეს სიმბოლო რატოღაც ლანძღავენ აი ამ სუფრებს და ძალიან ნეგატიურად მოიხსენებენ ქართულ სუფრას და ამ დროს ამას აქ ძალიან ხა ყველაფერი საერთოდ ნეგატივისკენ მიდის და მოდით რომ ვიღაცეები არ იყენებენ იმ კულტურას კარგად ნუ გავლანძღავთ სუფრის კულტს ხო იმიტომ რომ იმას მას ხალხო საზოგადოება ძალიან დიდი არის ვერ მოთხოვთ 99%-ად კი რომ იყოს იმ უპირველესი იდეის მატარებელი ეს არის ჩვეულებრივი მომენტი და ხშირად რამოდენიმე ტიპარს ეწირება ხოლმე მთელი იდეა და ეს არ არის სწორი მე ესე ვფიქრობ ეკლესიის თემაზე ზუსტად იგივე ვიღაცები არ მოწონდა მთელი საეკლესიო სისტემას მიაყოლებენ ხოლმე ძალიან არასწორი არის იმიტომ რომ იმას ძალიან სერიოზული ენერგეტიკა აქვს ხალხო და ძალიან ბევრ საქმეს აკეთებენ მაინც ეკლესიაში და მე არ ვფიქრობ რომ ესე მიკერძოება რაღაცა ერთი ხელის მოსმით რაღაცეები მოსპოთ ეხა აი თვითონ ქართულ სუფრას რო სუფრაზე რომ ვილაპარაკოთ რატო არის ქართული გენეტიკა და ქართული ერი ქართული ერი დაკავშირებული საერთოდ სუფრის კულტთან რა არის სუფრა რეალურად სუფრის დროს ყველაზე მეტად ვლინდება ადამიანური ენერგეტიკული პრინციპები და რატომ ყველა ცხოველი აბსოლუტურად საჭმლის გამო ხოცავს ერთმანეთს აბსოლუტურად ყველა ცხოველი და ლიდერი ზუსტად ჩანს იქ ვინ არის ლიდერი რომელი პირველი ჭამს ხო იმ ნადავს ესე ვთქვა ერთადერთი არის სუფრაზე, როდესაც ადამიანები იყოფენ კეთილად, აი ამ საკვებს თვათ, იმის გარშემო ძიან და ლაპარაკობენ და რატო არის ყოველთვის მოლაპარაკებები ნებისმიერ ქვეყანაში მართ საქართველოს რა ლაპარაკოთ სუფრის გარშემო. იმიტომ რომ სუფრის დროს ხდება ძალიან დადებითი ენერგეტიკა, იმიტომ რომ შენ უნაწილებს სხვა ადამიანს, ქვეცნობიერ დონეზე ხდება ეს ხალხო, ხა ამ ფიქრობ თუ აი მე შენ გაძლევამ საჭმო და არ ჭამ ხო, რაღაც სხვანაირად რაღაც ხოველური ნაწილი ადამიანს აქვს, მაინც ეს ხოველური ნაწილი ქვეცნობიერად პროგრამდება აბსოლუტურად სხვანაირად მას დროს და აი ამ დროს ნებისმიერი მოლაპარაკება, იმიტომ რომ სიყვარული ჩდება სუფრაზე. სიყვარულის ენერგეტიკა ძლიერდება, იმიტომ რომ ისევ ადამიანი გამოდის ხოველური ზონიდან და უკვე ადის უფრო მაღალზე, ადამიანურ საწყისზე. და ადამიანურ საწყისზე რო ავიდეთ, გვჭირდება სიყვარული და ზუსტად ქართველერს აქვს ეს სიყვარული ლომის დამახასიათებელი ყველაზე ძლიერად. აი თვითონ ძაფრი გრძნობა სიყვარულის ნებისმიერი ერი რომ გადაადნო ერთად, ну, кай, საფრანგეთის ლომი მართავს, ეხა მარტო ქართველები ნუ მივითვისებთ ამ ლომობას, ხო? ანუ რამოდენიმე ერი არის ცეცხლოვანი, რომელიც საერთოდ შეუძლია ეს ძალიან დიდი სიყვარული, ხო? და ქართველების კულტი ზუსტად იყო სუფრა, იმიტომ რომ მათ შეეძლო დიდი სიყვარულით მჯდარიყვნენ უკვე ერთ სუფრაზე და გაეცათ ეს ენერგია სხვებისთვის ადამიანური უფრო მაღალი ვიბრაციები, ვიდრე თქვა ხოველური არის. იყო ვაზის კულტი ჩვენთან. ვაზა ყველაზე ძლიერი ენერგეტიკა სიყვარულის. ეზოში რო აქვთ უბრალოდ ვაზი დარგული, იმის გარშემო რო ზიან არ არსებობს, რომ იქ აგრესია იყოს. ეხლა ჯუნგლებში არ ამათ ლაპარაკი არიან ესეთი ხალხი, რომ ვაზი გერაფერ აღშვილით. და აი ეს სიყვარულის ენერგეტიკა ყოველთვის იყო ჩვენთან პატრიოტული ნებისმიერ ჩვენ გერბს, ნებისმიერ ჩვენ სიმბოლიკას ყოველთვის ვაზი დაკრავდა. ჩვენი წინაპრები გაცილებით გძენი ხალხი იყო. აი ამ სიმბოლიკაში მთელი სიბრძნე, ეზოთერული დავარქვათ თუ რა წინდა, იდო ამ ყველაფერში, იცოდნენ მათ, საიდან მოდიოდნენ და რა ენერგეტიკას ფლობდნენ, ეს ჩადეს. ეხლა არის უბრალოდ ლამაზი რაღაცა ისენი ხო, ორნამენტები ვაზის და ამას აქ ყველაფერი ძალიან სერიოზულად დატვირთვა. და ზუსტად აი ამ გენეტიკას და ეროვნებას რომ მივაბათ, ეროვნებას ხალხმა ძალიან, აი ჩვენ ნებისმიერ რა ქვია იმას ტრადიციაში. აი სუფრის ტრადიცია იყო, ხო? და იყო, აი თუნდაც აი ამ სუფრის და ჩვენ და უნებურად ზუსტად უკავშირდებით იმ ეგრეგორს, ლომულს, ქართულს, რომელიც სიყვარულთან იყო დაკავშირებული. ასე რომ ნებისმიერი აი ეს სიმბოლიკებთან მე მგონი უნდა ვიყოთ ყველანი ძალიან ფრთხილად. იმიტომ რომ რაც არ ვიცით, არ ნიშნავს რომ ის უნდა მოვისროლოთ და ის არ ვარ გახო, იმიტომ რომ ყველაფერს ჭირდება თავის გადება, ყველანაირ ტრადიციას აქვს ძალიან სერიოზული სიღრმისეული ცოდნა, იმიტომ რომ მაინც არის
ჩვენ წინაპრებიდან და წინაპრებიდან ისე უბრალოდ ხუშტურით არაფერი არ გადმოიცემოდა. ამას ხონდა ყოველთვის ძალიან სერიოზული ეზოთერული სიმბოლიკა და ენერგეტიკა. ჩვენ გაუცნობიერებლად ვაკეთებთ იმას, რაც გადმოგვეცა წინაპრებისგან და გაუცნობიერებლად ვართ იმ დადებით ენერგეტიკაში და უკავშირდებით იმ ენერგეტიკულ ეგრეგორს, რომელიც ჩვენ შეიძლება აზრზე არ მიყოთ და შეიძლება მაგან მოგვიყვანა ზუსტად აქამდე ცოცხლებად ეს ერი, რომ ზუსტად აი ამ ენერგეტიკასთან ვიყავით დაკავშირებული. აი ეს მეტოდა მე თქვა ეროვნებას, ანუ არ ნიშნავს რომ აი ძმა ცუდია, ეხლა გვაქვს ეს ყველა ერსა თქო გეუნდებით, ნუ ვიფიქრეთ რომ აი ჩვენ ქართველები ძალიან ცუდები ვართ. ყველა ეროვნებაში ისეთი იქ მაგალითად არის ისეთი სლავური ქვეყნები უფრო მეტად თხისრქის ზონაში ტრიალებენ და ისეთი მკაცრები არიან და ისეთი ცივები რაღაც მომენტებში რომ გაგიკვირდება ხო, ანუ აქ ყველას თავისი უარყოფითი, მაგრამ მოდით რომ რაც უფრო ჩვენ ვილაპარაკებ აიმე ქართველები როგორც ცუდები არიან, უფრო გავაძლიერებთ ამ სიცუდეს მათში. რაც უფრო ვიტყვი რომ აი ის უზრდელი შემხვდა ვიღაცა სანამ არ ვაგინე არ დამანება თავი, ვიტყვი ამას ხო, ორი შეიძლება მოვიდეს მეორე დღეს. იმიტომ რომ ჩემ მოდელში ეს დატრიალ და გაუშვი სამყაროში რომ ესეთი ესენი ესეთი ესეთები არიან ქართველები და მომიბრუნდება ორი ორც მოიყვას მერე კიდე ის ხო თქვათ და ამიტომ ამბობ რომ უკვე ნენელა შევცვალე პროგრამა და უკვე პირიქით რაღაცა ძალიან დადებითად უნდა შეხედოთ ქართულ ეროვნებას. მე რატომღაც ახლა ცოტა გულუხვილო ვარ ხოლმე და რატომღაც მჯერა რომ აი უფრო მეტად კარგს უყურებ ხოლმე ჩვენთან ქართველებში. ძალიან მიყვარს სოფლებში სიარული, იქაურ მიწასთან თქვათ როგორ მუშაობენ, იმათი ენა თქვათ, იმათ ყველას თავისი დამახასიათებელი ისეც იბზნეს იტყვიან რომ აი ვერცერთ წიგში რომ ვერ ამოიკითხო ეგეთი ხო, ანუ ყოველას აქვს თავისი დადებითი და რაც უფრო მეტად ვიფიქრებთ რომ აი ჩვენ ქართველები ძალიან კეთილები ვართ, ძალიან კარგები ვართ, მართლა უფრო გავაძლიერებთ ჯერ ჩვენში ამას და შემდეგ უკვე ქვეყანასაც დაეთყობა. მე ესე ვფიქრობ, რომ რატომღაც ვფიქრობ მაინც რომ აი გულუბყვილობა არ არის ეს და რაც უფრო კარგი აზრებით ვიქნებით ჩვენი ქვეყნის განსაკუთრებული კეჩხებებს ეხება, რომ მაქსიმალურად არაკრიტიკო ხათიშის ბოდიშიც და ერთი ასტროლოგი მეუბნება რომ ყველა ლივიტი კეჩხებები არიანო ვინც მოდისო და გამირკვევა შეიძლება ვარ თუ არა ვარ გავიგო. ესე იგი ლივიტი კეჩხებს არა გახმა რომ ის იმ ოჯახში იყო რა, ანუ იმ ოჯახის წევრი არის, იმდენად აქვს ამოვარდნა რაღაც ეგრეგორიდან, ოჯახური ეგრეგორიდან, შინაგანად ვერ გრძნობენ რომ მართლა დედამისი დედამისი არის. ხა ნუ შეიძლება ესე ხუმრობით არ ვაღო მართლა თქვი, მაგრამ და ძალიან ისეთ სასაცილოა რომ ყველას გვაქვს ჩვენი რაღაცა პრობლემები, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ამას უნდა სწორად დაუპირისპირდეთ და არა აგრესიით და არა კონფლიქტით. მართლა ღირს რა ქართველებში მე მაგალითად ძალიან სერიოზულ რაც უფრო უცხოელებს უყურებ გაცილებით მეტად ვეტანები ქართველებს, რომ მათში არის ძალიან დიდი რესურსი სიყვარულის და სიყვარული არ კიდე უპირველესი ხალხო არანაირი გონება, არანაირი ფილოსოფია და ვითომ ჰარმონია არ მიგუყვარს ღმერთთან და ერთადერთი სიყვარული მიგუყვანს. ანუ ერთი ძალიან ძლიერი იმპულსი დევს ჩვენში და მოკლედ ეს იყო. კითხვა. არა აქვს ხოლმე ნოსტალგია. თუ გაქვს მაშინ ეცე რა არის? მე გეუბნება. ხო მე გობრებს და ახალი რაღაც იმე. იქ ის არინიშ მე მაგათაც საერთოდ ვეწინააღმდეგები მთლიანად წავიდნენ, იმიტომ რომ ის კარმა სათრჩება. მომავალ ცხოვრებაში მოუწევს იმის გასტუმრება, დაალაგება ურთიერთობებს შეულება. საერთოდ მე მაინცამეც იოლგზებს არასოდეს არ მიჩევ გაქცევას. დათყდომას ეს არ არის მაინცამაინც სასარგებლო. უბრალოდ პერიოდულად უნდა გავიდნენ, რომ ეყოთ ენერგია, განიავება სჭირდებათ, იმიტომ რომ აქ იმდენად ძიმე ენერგეტიკა აქვს, როგორც კი გადიან. ეგრევე გონება სხვანაირად უმუშავებს. ფილტვებში ჩავიდაო, აი ესე უნდა ხოლმე როგორც კი გავსვითო საზღვარსო. არ აქვს ისეთი პრობლემები მერე როგორც აქ. ყველაფერი მიდის მეტნაკლებად უფრო მსუბუქა და ხანდახან აი ეს მუდმივ სიმძიმეში რო ტრიალებ ადამიანი გუნავს ძალიან ეს ენერგეტიკას და ვეღარ უმკლავდები რაღაცებს მე და მაგრამ პერიოდულად უნდა წავიდნენ აუცილებლად რომ აღდგენა მოახდინონ ენერგიის. წავიდნენ და ჩამოვიდნენ ერთ თვეში, თვენახევარში, ორი კვირი წავიდნენ, წელიწადში ერთხელ ორჯერ რო წავიდნენ კვირა, ერთი კვირი თუნდაც დასასვენებლად. კი, რა თქმა უნდა, თუ მე მაგალითად ვფიქრობ, რომ ვინც სერიოზულად ძიმე კარმა აქვს, არ გაუშვებს იმას ამბავს.
მაინც უწევთ ხოლმე ძალიან ძიმე სიტუაციებში მოთმენა, იმიტომ რომ ამან ეს უნდა გაიაროს. Და ეს ვისაც აქ რაღაცა შედარებით ნაკლებად ეს კარმა, იმას უშვებენ, რომ განიავდნენ ენერგეტიკა შეიმსონ. Მაგრამ ესე დამოკიდებულია რამდენად აქვს შავმაგიური კირჩხიბული ენერგიები, ესე იმიტომ რომ ეს საყვარელ წელასთან არის დაკავშირებული, წელა არ არის უბრალოდ გათვალა, ეს მაგიური ზეგავლენა არის ნეგატიური მაინც რა, და იცით რა არის, რომ ხშირად დაუკურებულ არ ეხა ზოგზე მართლა შავი მაგია არის ძიმე ლიტი კირჩხიბის, მაგრამ ზოგზე არ არის ისეთი, უბრალოდ აქვთ რა ლიტი კირჩხიბის პრობლემა რა არის სინამდვილეში, აკუიატება ჩაიხვევენ რა, ერთი სიტყვა უთხარი ვთქვათ ხო, რომ ვაიმე ხვალი ხარ წახვიდე, ცუდი ამიდია გამოცხადებული, ისე დაპანიკდება, რომ წავიდეს მართლა გამოიწვევს ცუდ ამინდსაც და რაღაცა შემთხვევა. აი ეს არის ლიტი კირჩხიბის პრობლემა, რომ შიშარა არის, აიკუიატებს რაღაცას, გონია რომ ამ დროს არაფერი შეიძლება არ ხდება. ანუ რეალური მტერი ლიტი კირჩხიბის არის თავისი ფსიქიკა და შეიძლება არანაირი მაგიური პროცესები არ ქონდეს, არაფერი წყევლა ისეთი, წყევლა ესე ეძახია, მე უფრო არ ფიქრობ რომ ეს წყევლა არის. როდესაც გენეტიკაში ერთი და იგივე ტრიალებს მუდმივად, ის უკვე ძალიან დიდ ენერგეტიკად გადაიქცევა. ეხა ბებია, დედა, ბებიის ბებია, სულ რომ ერთი ვთქვათ, ჰქონდათ ერთი ვარყოფითი თვისება და შენც იგივე რო გაქვს, ეს უკვე ძალიან სერიოზული მასშტაბებით გაქვს შენ. ისე აღარა გაქვს როგორც პრაპრა ბებიას ჰქონდა. იმიტომ რომ როცა გადადის თამოლობით რაღაცა პრობლემა, ეს არ არის შეიძლებაული ვარიანტი, ეს არის უფრო რთულად. როდესაც სატურნი აქვს ადამიანს კვადრატნიშნავს, სრულში გადადის ლილიტის სახით უკვე. ესე იგი ეს უკვე ძალიან სერიოზულად არის ხო გართულებული და ამიტომ ის გაძლიერებული უკვე როგორც წყევლად ესე მიაჩნიათ ასტროლოგიაში, თორე მე საერთოდ არ ფიქრობ რომ ესე მძაფრად შეხედოთ ეგეთ რაღაცებს. როდ ესე იგი რაღაცა თვისებები ოჯახური კარმა უნდა გაასუფთავოს, თავის შულს აღარ გადაცეს ის ნეგატივმა არის, ოღონდ ერთი იღებს მიჯაჭულობით და სიყვარულით, მეორე იღებს სიძულვილით და აგრესიით, იმიტომ რომ ვერ დაკმაყოფილდა რაღაც იმ სიტუაციაში ხო. ესენი არის მაგათი პრობლემები რა, და მაგრამ რაც უფრო მასშტაბური ადამიანი, მასშტაბური რას ნიშნავს? თანდებობის პირი უკვე ცოტა ზევით, იქ ლიტი კირჩხიბია მარტო დედიკო და მამიკოცი აღარ მუშაობს, ის მუშაობს უკვე ეროვნების სამშობლოს თემატიკაში და უკვე მთელი ქვეყნის თემატიკაში. რაც უფრო ზევით ავ ადამიანი, მით უფრო დაარტყამენ, კაცი არ დარჩება, რომ რამე ცუდი არ თქვან. ლიტი კირჩხიბები ვინც უფრო ზევით მინია, ყველას ვფრთხილებ, რომ ძალიან ფრთხილად შეიძლება შენივე ხალხი მოგიბრუნდეს, მიგაწიროს ერთ წამში. აი ეს ტენდენციები აქვთ, ამიტომ ხა რაც უფრო ჩაულებრივი ადამიანი, არა, ბაღმავალი კირჩხიბი მეოთხე სახლი უფრო მშობლების და ოჯახის სიტუაციაში არ ნიშნავს აღმავალი თხის ხან მეათე სახლი, რომ მაინც ამ სხვა ქვეყანაში უნდა წავიდეს, შეიძლება უბრალოდ სხვა სახლში იცხოვროს მარტო გამო. უნდა ისწავლოს უკვე დამოუკიდებლობა დედიკოს და მამიკოს გარეშე. აი მათ თუ აქვს უკვე მეცხრე სახლი, იქ უკვე უბნება რუკარო წადის საზღვარგარეთ. ანუ ის მაძილი გჭირდება უკვე შენ, ესე იგი იმხელა მიჯაჭულობა უკვე მშობლებთან და ოჯახურ კერასთან. წერა შეიძლება არ უყარდეს ოჯახში ყოფნა. აქ იმაზე არ არის რომ შენ მაინცამაინც ფიზიკურ ფსიქოლოგიურად, აი რაღაც ენერგეტიკულად არის მიჯაჭული. თუ შობლები არ აინტერესებს, ხმარს მიეჭაჭება ეგრე, ისე კირჩხიბის თემატიკა. ესე იგი რაღაცა მიჯაჭულობასთან აქვს პრობლემა და უკვე უნდა წავი, რაც უფრო მარტო იცხოვრებს და სულ სხვა ქვეყანაში საერთოდ უკვე ძალიან დამოუკიდებელი ხდება ადამიანი. ეს დამოუკიდებელი ენერგეტიკა უკვე მაქსიმალურად განჯაჭვების ენერგიას აძლევს, რომ აღარ იყოს სხვაზე დამოკიდებული. ხო რა გვეხსნა, რატო არის მიჯაჭულობა ცუდი? საერთოდ. ინდეჟერ თქვი. აი, დღეს არ გეტყვით. ანუ როცა ორივე აქვს ბავშვებს ცუდიც და კარგიც გამორენა, სელენა, სატურნი ბავშვებს და მეცხრე სახლი. სელენა სატურნი ერთად საერთოდ თუ შეერთებაში აქვს ცოტა პრობლემებს იწვევს ხოლმე. თუ არ არის შეერთებაში, მან მე მინახია ეგეთი მან კომბინაციები ხშირად და ერთი რეგივე ვლინდებოდა სულ, რომ სატურნის თვისებები აქვს, ესე იგი იმ ზონაში ადამიანი ძალიან არასწორად იქცევა, მაგრამ ამის გამო შეიძლება არ დაისაჯოს, იმიტომ რომ ფარველი იცავს იქ. ანუ ამ შემთხვევაში ფარველი მხოლოდ დამცველის ფუნქციაში არის, ვიდრე ხა ზოგს ფარველი ეხსნება მთლიანად თვისებებში. აი ზოგს ადამიანს რო უყურებ, იმდენად ძლიერად ავლენს ის ფარველს, რომ მისი ნიშანი, ფარველის ნიშანი ეტყობა და არც მზის და არც მარსის. და
და სატონის როგორ მეცხრე სახლი ეს არის არა მარტო საზღვარგარეთი საერთოდ სახლი მე უკვე უფრო უკავშირებ ხოლმე უცხოეთის ზონას იმიტომ რომ სახლი უკვე სფერო არის პირდაპირ როგორც მეოთხე სახლი არის შენი სამშობლო და შენი კონკრეტული ოჯახი კარები ასევე არის მეცხრე სახლი უცხოეთი სელენა მეცხრე სახლში აქ უფრო სატურნი იცი რას აკეთებს ეს მე თქვი უკვე ძალიან ქუცნობიერ ღმა პროცესებთან არის დაკავშირებული წინა ინკარნაციებში რაღაცა რადიკალიზმის სიმკაცრეს იცივე გამოავლინა ან უცხოელებთან ან ფილოსოფიურ ხედვებში და სად არის სელენის ასასწორი ის სატურნი და სელენა მნიშვნელოვანი არის ნიშანი ლომში სატურნი და სელენა გეტყვი როგორ მუშაობს. პირველ რიგში სატურნი ლომი ეს არის ადამიანი რომელსაც არ აქვს გართობის უნარი, არის ძალიან კაცრი და ძალიან ოფიციალური სასიყვარულო სფეროში. ეხა სიტყვებად უხეშად ჟღერს, თორე ადამიანს რო შეხედავ, ხა ეს სერიოზულად არ ვლინდება. მაგრამ შინაგანად რო ჩაუღმავდეს თავის თავს, არის ცოტა მკაცრი. ვერ ხოვს და თან როგორ თხოს ლომი ეს არის მომეცით ტაში დამიკარით აღრთოვანდით ჩემით და სატურნი მანდ ამას კაცრად მოითხოვს რომ იყოს მუდმივად აღრთოვანებული მაგრამ აი ამის თავის ვარყოფითვისებების გამო ლომი სელენა მაინც უფრო პირაჩი დაიცავს ა მინახია რომ უფრო პირაჩი მუშაობს ეს ლომი სელენა ვიდრე თანამდებობებზე ვიდრე კარიერაში იმიტომ რომ სატურნი მაინც აპოლებს ამ შემთხვევაში რომ ეგეთი მიდგომა შიდა იცი როგორ არის სატურნი შეიძლება არავლენდეს ადამიანი ამას მაგრამ შიდა ენერგეტიკა ქონდეს ამ ასეთი და მე ხალხი პასუხობს უკვე ამ ენერგეტიკას ამიტომ მე უფრო რომ მინახია პირაჩი უფრო იცავს სელენა ვიდრე თანამდებობებზე იმიტომ რომ სატურნი ძალიან ახუჭებს უკვე თანამდებობებზე საქმეს თუ ისე ჯოსტკობა საჭირო შეიძლება დაეხმაროს მაგრამ გარიყული იქნება მაინც ყოველთვის მე მინტერესებს ეს სხვადასხვა ეროვნების მშობლების შემთხვევაში ანუ როგორ მოქმედებს ანუ უფრო ის არის მნიშვნელოვანი რომ ქვეყანაში დაიბადე და იმ ქვეყნის ზოდიაქო თუ ანუ მეორე მშობლის დედის საერთოდ მუშაობს რუკაში ასტროლოგია რუკა შეიძლება უცხოელი იყოს მაგრამ დაიბადო საქართველოში ხო ბატონ მარიცი ეს შემთხვევა მაგრამ არის დაიბადო საქართველოში მუშაობს ის რუკა ზუსტად შენ ცხოვრებაში რა რუკაში იყო დაბადების მომენტში ზუსტად გათვლით ანუ კარმულად არის ეს ენერგეტიკა შენთვის თუ ლილიტი ყავს კირჩხებში სამშობლოში გექნება მაინც ეს ანუ აი აქ ამ ქვეყანაში კონკრეტ სიტყვაში გქონდა აი მანდ არის ორაზროვანი. კი და ორაზროვანი რატომ? არის დაბადების ლოკაციის ადგილი, სად დაიბადე და იმ ეროვნების არ ხარ, მაგრამ ნახევრად ხარ. მაგრამ გენეტიკას რას უშვებით, ხო? გენეტიკა ხო არის, როცა არის ლიტიკი ჩხიბი, ის აუცილებლად საერთოდ მამის ხაზით გადადის გენეტიკურად გვარი, მაგრამ ეზოთერულად ხედავთ, რომ გენეტიკა მაინც დედისგან უფრო მეტად იღებს. ა შვილი ანუ 60% არის დედის ენერგეტიკა და 50 ეს კაი შემთხვევაში თქვათ ქალ სხვა უყარს სხვისგან ყავს ბავშვი იმ ვინც უყარს იმ ენერგეტიკა იქნება 80% ბავშვს ეს კი ცალკე ისტორია არის ასე რომ ძამთყილად იყავით და თქვენ ოცნებებში არცა ბარსელონებით ესე რომ თქვათ რა როდესაც ქალს უყარს სხვა ქალი და ორსულად არის სხვა კაცისგან, ხო? ქმრისგან უფრო სწორად, უმეტესად ენერგეტიკა აქვს იმ ბავშვ შემდეგ, იმისი, ვისაც უყვევით უყარს ქალს. ეს არის ბიოლოგიური მამისა რა. ხო, ენერგეტიკა შეიძლება ხასიათითაც დაიმსგავსოს სერიოზულად იმას. ვიზუალითაც კი გვანახოლ, მე იმდენად ენერგეტიკა იმისია, ენერგეტიკა რა ვიზუალზე გადის. ეგონია რაღაც ეგვარიანტი რა. როგორ? ელეგონი ეგ არ ვიცი. გენეტიკური. აა, ხო, ეგ არ ვიცი. ანუ მაგიტომ არის, რომ ხა ქალზე, მაგიტომ ხა წარმოიდგინეთ, რომ თუ შეუძლია შვილის ენერგეტიკა მთლიანად შეცვალოს ქალმა ვიღაცა სხვაზე ფიქრით, ესე იგი ქალზე არის ძალიან დიდი ენერგეტიკა გენეტიკური, ხო? და მე მაინც ვფიქრობ, რომ წარმოიდგინე, რომ რუსეთში რო ნენ შავკანიანები რა, ზოგიერთობა ქონდათ რუსებთან. ერთი 7-9 წლის შემდეგ გაგვნე რუსებს ეს გოგოები რა და ბავშვები შეეძინათ შავები. აი ეს პრაქტიკა მაქვს ვერ წაკითხული მეც და ეზოთერო ოღონდ ხა ვიღაც ჟურნალებში დაწერილი არა ეხა ციგნებში წერია ეზოთერულში იგივე. ანუ ძაღლის მოშენებას ანუ კარგი ჯიშის თუ არის არ დააფუჭებს. იმიტომ რომ საკმარის ერთი პარტნიორი ყავდეს იმის ჯიშის არ იყოს მორჩა ისაერთოდ თუ
კიდე 9 თავბაუნცი, 9-ი არის. ამიტომ ახლა ხმარს რო სხვა უყარდეს, საერთოდ არ აინტერესებს გენეტიკას, ეს მაინც ქალზე არის, ხო? ამიტომ ფიქრობ მაინც რომ მიჯაჭული არის ქალის ენერგეტიკას უფრო, მაგრამ აქ უნდა ერთი განსხვავებულობა არის ბიოლოგიური პროცესები, რომელიც მამისგანაც მოგდის შოულებრივად, დნმ-ები და რაღაცეები, მაგრამ მე ლაპარაკობ აქ ენერგეტიკაზე. თვითონ და მე რო რუკით მინახია, ახლა რუკაში ეს არ ჩანს ესე რო 60% დედის იყოს ხოლმე შუაზე. ეი ნახევარ ნახევარი აქ დედის და მამის რუკა. შვილს ხოლმე რა, იგივე პროცესები დედას რაც ქონდა, ისაა ამას გამოყოლილი და მამას რაც ქონდა, ამასაა გამოყოლილი იგივე. ესენი სულ ხედავ, იქ არ მინახია ეს, რომ აბსოლუტურად მამა იქ სხვაგან არის და არ მონაწილეობს რუკაში. ამიტომ მე მაინც ვცდილობ გავერკვე მართლა კარგად აი გენეტიკურ საკითხებში, როგორ მუშაობს მართლა ენერგეტიკა, იმიტომ რომ რუკაც მეხმარება თქვა ამის ანალიზში, იქ ხალი მეუბნება რომ რაღაც სხვა ისტორია აქვს თქვა და არ უნდა ქმართან ხო, ან არის კიდე ცოლთან არ უნდა კაც და სხვა ხალისგან უნდა თქვა ბავშვი, აი ეგეთი თემები მაინც უფრო აი ეზოთერულად ესე არის რა, რომ ქალზე უფრო მეტად არის ენერგეტიკა. იმ კაცსაც სხვა ხალისგან იმიტომ უნდა შეიძლება ბავშვი, რომ იმ ქალს უფრო სუფთა ენერგეტიკა აქვს ვიდრე ამ მეორეს, ან იმისგან უკეთესი ეყოლება, ან იმის ენერგეტიკა არ ექნება, მოკლედ ძალიან ჩახლართული სიტუაცია არის ხოლმე ესე რომ ვთქვა. მაგრამ აი შენ უკვე რუკაში თუ გაინტერესებს ეგ რო ნახო, რომელი განსაზღვრო თუ არის გენეტიკის ხაზი დაბინძურებული რუკაში, ეს უნდა იცოდე რომ რომელიღაცაზე არის აუცილებლად არ არის ორივესგან გამოყვეს ადამიანს ნეგატივი. რომელიღაც ვხედავ მე შავმაგიური ზეგავლენა აქვს მამისგან, მეორეს აქვს დედისგან. ახლა ამას უფრო ინტუიციითაც ხვდები ხოლმე და მე რომ მიკითხავს მართლა პროცესები არის თქვა დედის მხრიდან. რუკაშიც უყურებ თუ ცოტა დაზიანებული აქვს დედის რუკის ზონა, ამბავს ხვდები რომ ნაგავი უფრო დედისგან აქვს აღებული ვიდრე მამისგან. ესეც შანს ხოლმე. ზოგში არის საერთოდ არ ფიგურირებს მამის კარმა. საერთოდ არ აქვს კარგი კარმა მამას, მაგრამ აბსოლუტურად გაწყვეტილია. მე ამას როგორ ხედავ, იცით ხალხო, ნო, პრაქტიკაში რა მიჩვენა, რომელი უფრო გვაღიზიანებს, ჩვენზე არ რეალურად დამოკიდებული დედის კარმაზე წავალთ თუ მამის კარმაზე. თუ მამის ენერგეტიკა, მამის გვარის უარყოფითი თვისებები ჩვენში არ ვლინდება, არც არსებობს კარმა უკვე იმის ნეგატივის აღების კარმა. თუ დედის მოყვება, ბევრი ცუდი თვისება, ავტომატურად დედის უარყოფით ენერგეტიკაზე ვართ გადართულები. ანუ ჩვენივე ნება არის, ჩვენივე შეგვიძლია, თუნდაც ეს ლირიტიკი ჩხიბის თემა, ჩვენივე შეგვიძლია ეს გენეტიკური ხაზი გავწყვიტოთ ნეგატიური კუთხით და მხოლოდ დადებითი ავამუშაოთ. ამას მუშაობა უნდა, მაგრამ შესაძლებელი არის. ანუ ჩვენზე არის დამოკიდებული, რომელი მშობლისკენ გადავიხრებით, თუნდაც დადები. ხა, როცა არის რუკაში, მე ვხედავ თქვათ, რომ მამას ერთი კაი თვისება, დედას კარგი, ხო? მოდით რა გამოიყენეთ მშობლების ეს დადებითი თვისებები ყველა. ეცადეთ და უარყოფითები ორივე რაც იცით, ორივესი ამით დაბლოკავთ უკვე გენეტიკურ ნაგავს. აი ეს ეხება უფრო ლიტ კიჩხიბებს, ან მეოთხე სახლებს, ან დაზიანებული ვისაც აქვს. აი ეს უნდა. აი რომ თესაც ბავშვი არ არის ბიოლოგიური შვილი წვილის და ნუ აი დაბადებიდანვე ზრდის ეს წვილი მათ. ნუ ძალიან ხშირად რაღაც რაღაცებში ემსგავსებიან, ფიზიკურადაც ემსგავსებიან. რა ხდება მის ენერგეტიკის და ერთი საინტერესო ის არის, რომ საერთოდ იკარგება ბიოლოგიური მშობლები. აა ბიოლოგიური არის ის ენერგეტიკა, მაგრამ ხშირად ეს უცნობს სამკითხებს ნაშვილები, შვილები წინა ცხოვრებებში იყვნენ ამათი შვილი. და აი შეიძლება უარყვეს შვილი, გაუშვეს და ეხლა უწევთ თარა ხდება მადროზე, ეს არ არის საკუთარი შვილი. გვანან, იმიტომ რომ იმის ენერგეტიკაზე გადმოდიან, შობლის ენერგეტიკაზე და რომელსაც უფრო სუფთა ენერგეტიკა აქვს, იმაზე უფრო ჯდება დედას თუ მამას. ხა იქ ცალკე გვაქვს კიდე ის ნეგატიურიც, რაც თქვი წინაზე, მაგრამ თუ არ არის ხა უფრო თავისუფლად შეუძლია ბავშვი იმ ოჯახში იყოს, მაგრამ ისიც მინახია, რომ არ ყავდა შვილი, აიყვანეს და მოკვდა ბავშვი. იგი იმდენად ნეგატიური ენერგია ჰქონდათ ოჯახს, ხო, რომ იმ ბავშვმა ამათ ენერგიაზე რომ დაიწყო გადმორთვა, ესეც დაიღუპა. ესეც ხდება. მაგრამ საერთოდ უმეტესად არის, ხო, აი თქვა კაცმა მოიყვანა შვილიანი ქალი და უვლის ამას, ხო, ამ ბავშვს რა და თავისი არ აყავს. ეგეც ყოფილა წერია, რომ წინაცხოვრებაში ეს იყო ამის შვილი, რომელიც მიატოვა. და ენერგეტიკულად 80% თქვენზე არისო გადმორთულიო, ესეც ამიკითხავს მე, ესეც საუბრებიც იყო. ესე იგი, ისე უბრალოდ არაფერი არ ხდება და არ არის ეს ხვისი, საერთოდ არ არსებობს ხვისი, იმისი, ამასი რეალურად ყველანი მაინც ერთმანეთთან ვარ დაკავშირებულები.
ენერგეტიკულად და ისე არავინ არ მოდის ჩვენთან, რო არ გქონდეს იქ არანაირი კავშირი და რაც უფრო დრო გადის, უფრო მშობლების ენერგეტიკაზე გადმოდის შვილი და მერე უკვე ფლიანად იკვებება, ანუ მშობლები რასაც აშავებენ შვილზე, რო ისახება, ის სისტემა მუშაობს მერე. გააჩნია, როგორ ადვილად ერგება ადამიანი ამ თვითონ ენერგეტიკას, როგორ ადვილად ერგება. ზოგი არის მაგალითად, რომ თუ არის ძალიან განსხვავებული რადიკალური ენერგეტიკები, აი მათ ცოტა ეგ წერია, მე არ ვიცი მართლა რა გითხრა, უბრალოდ ეგრე წერია, რომ ზოგიერთი ხა რაც უფრო დიდი ხანი იყვნენ ინკარნაციებში ერთად, უფრო პირდაპირ ჩდება და თვითონაც ვერ გძნობენ, რომ ის ხვისი შვილია. ზოგჯერ ხდება, რომ თვითონ მშობლებს უჭირთ რაღაცნაირად გახსნა ბავშვის მიმართ, ხო? და ამანდა ისეთი მომენტიც არის, აუცილებელი, რატო არის, რომ არ ყავთ შვილი, აიყვანე და მერე ჩდება სხვა ბავშვი, ხო, თავისი. ხვისი შვილი რომ აიყვანო და შეიყვარო ისე როგორც შენი, ძალიან ძლიერი რესურსი გჭირდება ამისი. ძალიან ადვილია შენი შვილის შეყვარება, მაგრამ ძალიან რთულია ხვისი, ხო, როგორც საკუთარი შვილის. და აი ამ სხვებზე რო გადიხარო, უკვე აბსოლუტური სხვა ადამიანი შეგძლია დააყენო უკვე შენსი როგორც შენი ფლიანად. აი ამას გჭირდება ძალიან დიდი სულიერი ენერგია, დიდი სიყვარული და ეს იწვევს ხშირად განკურნებებს, ძალიან ბევრ ამბებს და უკვე მეორე თავისი შვილი წყავთ. და ხშირად საჭიროა წყვილისთვის რაღაც მომენტებში რომ სხვისი აიყვანონ. იმიტომ რომ წინა ცხოვრებებში იმდენად გულგულებელ ყოფდა საკუთარ შვილს, რომ ეხლა უნდა ისწავლოს სხვისი სიყვარული მაინც, რომ შემდეგ ისევ დაუბრუნდეს ნორმალურ კარმულ მდგომარეობას. ხოევრი უფრო მიიზიდარეს ჯადო და იყო შემთხვევა, რომ მე უფრო მარტივად გადავიტანე ჩემ შემთხვევაში, ვიდრე ვთქვათ ჩავადა, რომელსაც ლიტი იყოს კირცხვებში. სახლი? რომელ სახლში ყავს ლიტი? ანუ იცი, ცოტა ხნის. იმიტომ რომ ჯადოები უფრო, აი თვითონ ჯადო, რასაც ქვია, გათვალვა რაღაცები, თევზი, კირცხვები, ჯადო არის უფრო მორიელი ზონა. მერვე სახლში თუ ყავს ლილი, ანუ კირცხვები არის მაინც მშობლებთან ან ოჯახთან, უფრო არის ვარაუდი, რომ ან ნათესაობამ გაუკეთა ოჯახურმა გარემომ. შეიძლება რომ გივა გამეორდეს, თქვათ იმ ოჯახში მისვლით ან იმ ადამიანთან ურთიერთობით. პირველ რიგში უნდა შეიყვაროს ის ადამიანი ძალიან. მეტყველო მისვლა, იმიტომ კი, არ არის მისვლა საჭირო და კონტაქტი არ არის საჭირო. შინაგანაც გულისხმობ, იმიტომ რომ აუცილებლად იყო ეს წინა კარმასთან დაკავშირებული. არაფერი ისე არ ხდება. ეს ჯადო, ეს ჰაიდან არ მოდის. და წლების მანძილზე იყო ძალიან ცუდად. ეს იყო ვალის გასტუმრება ჩვეულებრივ. და მორჩა. მორჩა. სავარაუდოდ მორჩა, თუ თვითონ შეიცვლება, ახლა რა არის ჯადო საერთოდ და რა არის ეს ნეგატიური ენერგია. როცა ძალიან ბევრს ფიქრობ სხვებზე ცუდს, ან ხარ ცოტა კრიტიკული, ცოტა აგრესიული, ბევრს თვალავ ამით, ვერც ხვდები ადამიანი იმდეს. და შეიძლება ძალიან სამართლიანადაც გრძნობდე თავს, ახლა როცა ვთქვათ რაღაცა ისეთი განერვიულები, ვთქვათ ლოგიკაში ავხსნით, რატო ვართ აგრესიულები რაღაც მომენტებში. მაგრამ დედაც არის უკვე ასებული ჭიქა და იქ ერთი წვეთი აგრესიაც უკვე არის აი ესეთი საპირისპირო რეაქციის მომენტი და თვითონ უნდა გახდეს მაქსიმალურად უფრო კეთილშობილი და მიმტევებელი ადამიანი, რომელსაც აქვს ესეთი პრაქტიკა ცხოვრებაში. ესე იგი, იმისთვის ცირედი აგრესიაც ერთი არ იქნება, ჯადოს არ გაუკეთებენ, მაგრამ ესეთი თვალი მოხდება, რომ მაინც სულად გახდეს. ხდები და ამიტომ ეს არის ჯაჭული რეაქცია, როდესაც სხვებს ესხმი ენერგეტიკულად თავს, ვიღაცა აუცილებლად ან ჯადოს გაგიკეთებს ან რაღაცას. თუ შეიშვები, საერთოდ თუ არა გვაქვს შეყვარების უნარი სხვების, უბრალოდ თავი მაინც დავანებოთ. ემოცია არ გამოხატოთ, კიჩხები არის ძალიან ემოციური. ყველაფერს იღებს ძალიან ემოციურად ირგული რაც ხდება. და არნიშნავს იმას, რომ გული მისდის ემოციებისგან, ვიზუალურად შეიძლება არ ცხებოდეს. შეიძლება ხდება, ამიტომ აქ დიდი კიჩხების ყველა კუჭის პრობლემა. ნებისმიერი გარშემო სტრესი ურტყამთ კუჭზე, მზის წინულზე, ან ნერვების პრობლემა. მაქედან მოდის ყველაფერი ემოციურად აღიქვამს თელ პროცესზე. ეგ რა არის საჭირო? ცოტა ცივი გონება. ამიტომ თუ ხისხის ზონა არ აქვს დაზიანებული, ფლორიც ურჩევ ხოლმე ხშირად ლიდის კირჩხიბებს, რომ აუცილებელია მათთვის გაწონა სწორება. თან ფლორიტი ლოგიკას ხსნის და ლოგიკა უფრო მეტად გვახვედრებს, როგორც მწვანე ფლორიტი. მწვანეც იასამწერიც არ აქვს მნიშვნელობა. და მე წაიკითხა რა რაღაც ურანთან არისო კავშირშიო. ფლორიტი? ურანთან არა, უფრო არის სატურნის გავლენა მასში. სუფთა სატურნი, საერთოდ ერთი ქვა შეიძლება იყოს ხუთ პლანეტასთან. როგორ? სუფთა ფლორიტი იყო. კი, როგორ არა? კი, როგორ არა, გირჩევ მე, სად შეიძლება შეიძინო, ეხა არ მინდა კამერით დამოკომა, ქაქო ეს ფლორიტი გაჩერდება. კიდევ ისა გაგჭი კითხები? ხო,
ყველაზე დიდი გამცირება ქალისთვის არის, როცა არ აქვს გინეკოლოგიური სფერო კარგად და უწევს სურუგაცია, ანუ სხვა სხვა რაღაცებიც არის დამცირება, მაგრამ ერთ-ერთი მაგიც არის. ესე კი არის მაგ შემთხვევაში სიამაყე ძალიან მაღალი, ან რაღაცა სხვადასხვა ისე ვისაკამერია ასე შემდეგ მომატებული და როდესაც ესეთი რამ ხდება, აი ზუსტად იმის შემდეგ ეძლევა იმას საშუალება, რომ ყავდეს ბავშვი, როდესაც აი ამ ეგოს ცოტა დაწევს დაბლა. კლუბების იცი როგორ არის, აუცი ეხა, როდესაც მე ყვავილს ვიდგამ გვერდზე და ის ჩემ ენერგეტიკაზე არის მთლიან დამოკიდებული, ხო, ნებისმიერი რაღაცა რაც ხდება, ის ენერგეტიკა აუცილებლად კავშირში არის. მე საერთოდ არ მგონია, რომ ეხა სურუგატი დედასთან არაფერი კავშირი არ ქონდეს წინა ინკარნაციული სულს. რაღაცა კავშირი უნდა ქონდეს, იმიტომ რომ რატო მაინც და მაინც ის, ხო, რომელიღაცა ის კონკრეტული ქალი, რატო მაინც და მაინც ეს სიტუაცია, ხო, რაღაცა არის აქ აუცილებლად კავშირი. ენერგეტიკული, რომელიც თქვათ ამისთვისაც საჭიროა ამ ქალისთვის, რომ ცოტა მეტად მიიღოს. ცირ არის მარტო დამცირება და ამპარტავნებაც არის. ხანდახან უნდა მიიღოთ წარუმატებლობები ცხოვრებაში, ხო? რომ ვისწავლოთ ამ წარუმატებლობების გადალახვა და პრობლემები. ზოგიერთი ადამიანი იმდენად არის უპრობლემობას მიჯაჭვული, რომ შეიძლება არ იყოს ეს დამცირება, უბედურება, ძალიან თავდაბალიც იყოს ქალი და არაფერი პრობლემა არ ქონდეს, მაგრამ ვერ ეჩვეოდეს ბრძოლას. თუნდაც, ხო, ახლა იმხელა ბრძოლა არის საჭირო, რომ მან ბოლომდე გახვიდე და შემართება და შეიძლება სხვანაირად არ გამოვიდოდა, რომ ეს ადამიანი გაეცოცხლებინა და ბრძოლის უნარიანობა ისწავლა და ამ ფორმით იყო მხოლოდ საჭირო, ხო? შეიძლება მოთმინება უნდა ისწავლოს, რამხელა მოთმინება არის საჭირო. და რა აქვს, ანუ რომ აი ესე რომ მიადგებიან ხოლმე და რაღაცას მიაკრიტიკებენ, მე ძალიან არავარ მომხრე, იმიტომ რომ არ ვიცით. მეც ახლა გელაპარაკებთ თეორიების დონეზე, ხო? არ ვიცით რეალურად სიამდვილეში. საერთოდ რას ვლაპარაკობთ, მართალია თუ არა, ისიც არ ვიცით მართლა უკვე ბოლომდე რო ლოგიკაში ჩავსვათ, ხო? და მაინც თეორიების დონეზე არის ყველაფერი და ასე გადაჭრით, რომ თქვა იმას ამპარტავნება აქვს და მაგით არ არის ეგრე. შეიძლება აბსოლუტურად ძალიან უწინარი პატარა პრობლემა ქონდეს, რომელიც მხოლოდ ამ გზით მუშავდება. და იმ ბავშვსაც ჭირდებოდა ზუსტად ეს სიტუაცია, რომ მოვლენილიყო ქვეყანაზე. სხვანაირად ცოტა სუსტი ქონდა ენერგეტიკა. შეიძლება სულ მაირჩია ძალიან დაბალი ენერგეტიკა თავისთვის, რომ მოსულიყო. ახლა ეს კიდე ცალკე არის პროცენტული მაჩვენებელიც რო არის წიგნებში, რამდენი პროცენტს იღებენ სულისას იქითა სამყაროდან, რომ მოვიდნენ 100%-ით თავის მთლიანი სულიერი ენერგეტიკით არ მოდის ადამიანი ამ ქვეყანაზე. მაგალითად, როცა არის ბაბუა დიდი ხნის გარდაცვლილი, ხო, თქვა, ძალიან დიდი ხნის და რო ყტებიან, თქვა, თან კლინიკური სიკვდილით და ხედავენ იმ ბაბუას, შეიძლება ის ბაბუა кайხანი უკვე 30 წლის ბიჭია, ხო, სიტყვაზე, სხვა ინკარნაციაში. სად ხდება ეგ? ხო, აი ეზოთერიკაში იხსნება ესე, რომ რომიდიან იქითა სამყაროში, იმ სულის დარჩენილი ენერგეტიკა იქი ჩვენ ამას ეძახიან სულის ორეულებს. იქითა სამყაროში ჩვენი ნაწილი ენერგეტიკის არის მაინც დატოვებული. ანუ აქვს იმხელა დიდი რესურსი, რომ მხოლოდ ერთ ხეულში ის არ დაიხარჯება, ესე რომ ვთქვა და არის ეზოთერულ პრაქტიკაში მაღალი უნარები, რომ უვითარდებათ ადამიანებს რაღაცა ისეთი სპასობნესი, ხო, რომ ეძახიან აი თვითონ უკავშირდებიანო იმ თავის ორეულს, ანუ იმ სულს, რომელიც იმ რესურს, რომელიც სულიერ სამყაროში არისო. და ამიტომ აქ იმხელა პროცესები არის, შეიძლება ის დაბალი ენერგეტიკით არის მოსული სპეციალურად და ესეც ვერ ვიტყვით. ესე არის საჭირო უბრალოდ და მორჩა. არ არის ამაზე აუცილებლობა, რომ აი ზამაინც რაღაცა ძალიან ცუძე მივაბათ, რომ ის არის ცოდვილი და შეიძლება ჩეულებრივი ქალი ხა აჩენდეს ჩეულებრივად და იმის შვილი გაცილებით ცუდი ენერგეტიკის იყოს, ვიდრე მაქსურგაცი დაბადებული ბავშვის, ხო? იმიტომ რომ იმ წვალებამ და იმ შრომამ გაცილებით გაასუფთავოს ბავშვის ენერგია, ვიდრე ჩეულებრივი გზით. ასე რომ აი მე ესე უყურებ მაგალითად და ეზოთერიკაში ეგრე წერია, გადავამოწმე ძალიან ბევრი კუთხით მაგი. კიდე ხარ აქ აქტივის? ჰენდიკის ყველა. ლიტენ ფილოსოფიას საერთამეწოდეს აღარ არის. საერთოდ თულილიტი კიჩხები ცხოვრობს სამშობლოში და სული უდგია პირში, ესე იგი ლიჩულსაც შეუძლია სამყარგარეთ წავიდეს. ხო, ანუ ეგრეთი ლოგიკით თუ იჯელეთ, ლიტი კიჩხები სულ აქ არის, ხო? და უბრალოდ მე მინახია ლიტი კიჩხები, ლიტი მშულდასანი საზღვარგარეთ. ძალიან ძიმით, ძალიან ცუდად. და მინახია ეგ და ხედავ თვითონ არიან ცუდად.
საზღარკარი. ანუ მაგრამ სიამოვნებს ნამდვილად, მაგრამ ხო, თვითონ როგორ არიან, იცი, რომ ვერ არიან მაინცამაინც ხასიათზე. ცოტა დაღლილობა, შეიძლება ცოტა წაიჯუჯღუნონ, ცოტა რაღაცეებით უკმაყოფილება გამოთქვან. აი, სელენოშვილი თუ იშლება მთლიანად საზღარკარეთ და ფანტასტიურად არის, ლიტვშვილდოსა შეიძლება პრობლემები შეექმნას უცხოელებთან, ვიღაცებმა მოატყუონ, ვიღაცებმა წაიფერისტონ, რაღაცა მოპარონ, რაღაცეები დაკარგოს, ბარგი დაკარგოს, პირველი კანდიდატები, ეგრე არის უსიამოვნებელი პრობლემები. ადონეზე ცხავთ, ალილიტი, ინდონეზია აქვს უკვე პრობლემებიც. შეიძლება უმტკინეულოდ იცხოვრო 2 წელი, 3 წელი საზღვარგარ დარფე არ გამოგვიდეს, მაგრამ ისიც მინახია რომ ჩამოსულან და აქ დაწყებიათ მეორე პრობლემები. ემიტომ ისე არაფერი არ ხდება, როცა უარყოფითი შეხარ, შეიძლება უარყოფითი ვერას ნიშნავს, უარყოფითი ველილიტი შეიძლება საერთოდ ნიშნავს. საზღვარგარ მიქარა რაღაცა ძალიან სულს. ადონეზე მიქარა, ეს უკვე რუკაში ცოტა ჩას, მაგრამ ის სულზე არის. თუ იგიღაცა მოკლა. მასაც იგივეს გაუკეთებ. თუ ვიღაცა გაძარცვა. თუ იდეოლოგიურად ატყუებდა ვიღაცებს თავის თეორიებზე, როგორც შულდოსანს აქვს, შეიძლება მოატყუონ უბრალოდ რაღაც სხვა ფორმით. ისე არ მეშლება არასდროს და დავრენ. აუ, რაღაც ხდება ხოლმე. ჩემი მეგობარი როცა ამის რაღაც უნდა მოხდეს, ყოველთვის რომ შეეშალოს, განიშნე ბოლო წუთას მოხარხოს გაძრომა. არასდროს არ მოპრობლემა ხოლმე მაგას. და იქ კარგად ხარ, არაფერ პრობლემები არ. რამე ხით მიდიხარ ეგ ამასაც? ისა ტახნით ერთი კვირა. აა, მაგი არაფერი ისეთი. თუმცა მე მინახე რომდენ დაფრინდა თვითნავი და უკვე ცოტა რთულად იყვნენ. ესე ოღონდ ლიტი შილდოსანი უფრო რა. პირველი დღე ძალიან ძნელია ხო, პირველი ორი დღე. ყოველთვის. შემდეგ დღე არა. მაინც იცოდე რომ ენერგეტიკას იმძიმებ. რა ჩამოდიხარ აქ რაღაცებში ტვინი აგერიოს და სწორი გადაწყვეტილებები ვერ მიიღო. ყველა ვარიანტი ეს არის ნეგატიური, აბსოლუტური. ხა ლიტი კეჩხები რომ ვამბობ სამშობლოა, მაგრამ აი ჩვენი ეგრეგორი არის, ხო? ეს არის ჩვენი ენერგეტიკა, ჩვენი კარმა. ენერგეტიკული დაცვა მაინც გვაქვს, რაც არ უნდა ლილიტი ყავდეს, ხო? და მე მაინც უფრო ფიქრობ ლიტი მშვიდი უფრო ცუდად მუშაობს, ვიდრე უფრო მძიმე, ვიდრე ლიტი კეჩხები. იმიტომ რომ მაინც რაღაცა, ან თუნდაც ვალი გვა კარმული მისია გვაქვს, რომ აქ ოჯახთან რაღაცები მოგვარდეს, ხო? აი ლიტი მშვილდი აქ უკვე ძალიან სხვა ენერგეტიკასთან შედიხარ და თარას ნიშნავს ლიტი მშვილდი, ეს არის იდეოლოგიური პრობლემები შინაგანი. ანუ ზუსტად ეჯახება იმ სამყაროს, რა სამყაროსაც ვერ უყურებს სწორად. აქ არის ფსიქოლოგიურ დონეზე, მენტალურ დონეზე, ენერგეტიკულ დონეზე და ზუსტად ეს ენერგეტიკული თვითონ ვერ ხდება, რა პროცესები ხდება მის ენერგეტიკაში მაგდროს. და ამიტომ, მაგრამ ისიც საშინელებარი ხო, მე რომ ვინმე მითხრას რომ თელ ცხოვრება აქ უნდა იყო, არ მინდა ეგეთი აღარაფერი მე, ხო? აღარც სელენა კირჩხიბი და აღარაფერი მე თუ არის, ხო? ანუ ჩაკეტილობა საშინელება არის და არც არ ამგონია ვარგოდე სულისთვის მუდმივად ერთ გარემოში ჩავიხარშოთ. საერთოდ აი ეგ დამავიწყდა ქართველებზე მელაპარაკა. ჩვენი პრობლემა ეს არის ჩახარშვა ჩვენ ჩვენივე ნეგატივში, იმიტომ რომ აუცილებელია საზღვარგარეთ წასვლა. და რატომ? იმიტომ რომ საზღვარგარეთ სადაც არ უნდა წახვიდე, ყველგან თავისი კულტურა, ყველგან თავისი იქაური ქუდი უნდა დაიხურო, ხო? და იქ სწავლობთ ჩვენ უკვე ტოლერანტობას. რომ ვიღაცა გიჟი გადარეული რომ დადის და იქ იმათა ნორმა არის, შენც იძულებული ხარ გაიღიმო და იარო იქ გიჟივით, ხო? ასევე, ხო? და აქედან რომ მიდიხარ კიდე სხვასთან, იქ კიდე სხვანაირი ქუდი უნდა დაიხურო. აი ეს სხვადასხვა განსხვავებული სამყაროებთან კონტაქტი ჩვენ გვაძლევს ტოლერანტობას დიდს. და ჩვენივე რაღაცა მკაცრი შეხედულებები ცოტა იმაშვება, ფერს კარგავს. და უკვე ჩვენ აღარ ვიცავთ ჩვენ რაღაც, ეხლა მე ტრადიციებზე არ მაგლაპარაკე, რაღაცა უაზრო პრინციპები შეიძლება ნეგატიური აღარ დავიცვათ მაინც და მაინც. და ვიღაცამ თუ რაღაცა შეცდა, შეიძლება ძალიან ცუდად შეცდა, მაგრამ აქაც ტოლერანტულობა გამოვლივით. ესე იგი ჩვენ, რაც უფრო ადამიანი საზღვარგარეთ მოძრავს, არა საზღვარგარეთზე არ არის ლაპარაკი, უბრალოდ საქართველოს საქართველოს ჩაკეტილია. არავინ აქ არ მოდის. მთელი დღე უნდა იარო ერთი უცხოელი რო ნახო, ხო? აი ჩაკეტილი ქვეყანა არის ზოგადად, ჩვენც ვერ გავდივართ ისე, ასე თუ ისე სამოგზაუროდ ვინდადის ისე, ხო, რომ თეობით რამოდენიმე ქვეყანა მოიარო. შესაბამისად მარტო ხედავთ ვიზ ერთმანეთს, რომელსაც ერთი და იგივე პრობლემები აქვს. ერთი და იგივე. ხო, ერთი და იგივე მეტალობა და ჩავიხარშეთ ჩვენივე პრობლემებში.
და ამ დროს ჩვენ ერთ რაკლია ერთ-ერთი ესე რაღაც მინდა რომ კითხო თანამშრომელი აქ სამსახურში და არ არსებობს ყოველ დღე რომ მოვა იწებს ვაიმე ის ტკივა ცუდად ამარ და მე ცუდად ხვდები ხოლმე უკვე მეზარება სამსახურში წასვლა უსინდისო იყო მეშინი არა ეს ერთი ორი ადამიანი საშინელება ეს არის ენერგო ვამპირების თემა სადავიმალო აღარ ვიცი ა უნდა ისწავლოთ დაცვა ამისგან. ქვებით არა მარტო შინაგანი დაცვა. როდესაც არ მეაქვს ყურადღებას, არ მოусმენთ, ან რაღაცას გეტყვით, არ უპასუხებთ უბრალოდ და გადაუტანთ სხვა რამეზე ყურადღებას, მორჩება წუწუნს, იმიტომ რომ მიხვდება რომ აზრი არ აქვს. ვერ უტან სხვა რამეზე ყურადღებას. ხო, მაგრამ უნდა დააძალოთ. და მოტრიალდება, მე მე უნდა ასჯერ მოტრიალდება, მე მასე უნდა ილაპარაკოს კიდე იტიროს, ჩამოიტიროს. ძალიან ბევრი ენერგო ვაპირი გამოდიარე ბოლო პერიოდში და ძალიან კარგად ვისწავლე მათთან ურთიერთობა. იმიტომ რომ იგნორი არის ყველაზე საუკეთესო საშუალება. თვითონ ცოდვა არის ადამიანი, მესმის ძალიან კარგად, მაგრამ არასწორი მეთოდები არის. მე რო აღიღო მისი უარყოფითი ენერგია მაინც არ გახდება ის კარგად, უარესად გახდება და მეც სუდად გავხდები. ანუ არ არის სამართლიანი ეს, ხო? და აი იგნორი ზუსტად, უფრო სასიკეთო ამისთვის, იმიტომ რომ მიხვდება რომ სხვას კი არ უნდა წაართვას ენერგეტიკა, თვითონ უნდა ისწავლოს უკვე გამომუშავება ამ ენერგიის. საერთოდ ვინმე თუ გეწუწუნებათ, სწრაფად მოშორდით იქაურობას, იმიტომ რომ აი ეს შეიძლება სხვადასხვაგვარი მეექვსე სახში გიქნებათ თქვენ რაღაცა პრობლემა. ხო, ჩემ ლაბორატორიაში ის შემოდის ჩემთან. მე სადგავიქცე ჩემი ოთახიდან. თვითონ დაისწავლოთ გაცვლა. ფსიქოლოგიურად მეთოდოლოგიები არსებობს მაგის. დაანთულია, მაგრამ აუცილებელია. ეხლა მითხავ, ნო, ძალიან რო არ დაგღალოთ, უკვე 2 საათი არის, იქიცად მე გასვლა, იმიტომ რომ ჩვენ ქოცნობიერში ყველაფერი არის. იქით სამყაროს მომავალი წარსულის ყველაფერი. ჩვენთან რეალურად ღისით ჩვენ ვართ ცნობიერი სამყაროს ნაწილი, ანუ მზე, ჩვენი ზოდიაქო, ეს არის ცნობიერი ნაწილი, მთვარე არის ჩვენი ქოცნობიერი. მთვარე ზუსტად აქტიურდება ღამე. და ჩვენი ქვეცნობიერი გველაპარაკება ჩვენ, იმიტომ რომ ქვეცნობიერი ყველაზე ძველი მოსახლე სხეულის და სულის, ხო? ანუ სული, სამშვენველი და შემდეგ სხეული, ხო? არ იყო მაშინ ენა. ანუ ქვეცნობიერს აქვს ერთადერთი ვიზუალური კავშირი ჩვენთან, ესე იგი ობრაზნეი როგორ არის. წარმოსახვითი ურთიერთობა ჩვენთან. სიზმარი რა არის? ეს არის წარმოსახვითი ენა, რომელთაც გველაპარაკება ჩვენ რა, ჩვენივე თავი გადმოგვცემს ცნობიერში ინფორმაციას. ყოველთვის შეიძლება, ზოგჯერ შეიძლება იყოს სულელური, აბსოლუტურად რო აზრი არ აქვს და რატომ, როდესაც ძალიან დაიღლება ზედმეტ ინფორმაციებით ადამიანი იქ უბრალოდ ეს ტრიალებს, ეს ზედმეტ ინფორმაცია არის მართლა მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც უკვე ქვეცნობიერი ამას და მე რატომ ლაპარაკობ ამას, იმიტომ რომ ადამიანზეა დამოკიდებული იმის ქვეცნობიერი რა ხატებით ელაპარაკება მას. ამიტომ შეიძლება რაღაც დონეზე ვიღაცის სიზმარი რაღაც კუთხით ავხსნათ, მაგრამ მაინც თვითონ უნდა ისწავლოს თავის სიზმრებში გარჩევა, თავის ქვეცნობიერთან კონტაქტი თვითონ დაამყაროს. იმიტომ რომ ვიცი რაც არ უნდა გითხრათ, ეს იქნება შეიძლება მცარი. იმიტომ რომ თქვენ ქვეცნობიერში როგორ ჩაქშეთ ეს ბულგარეთში, მე ხო არ ვიცი. ან ვინმე მსხვამ. შეიძლება როგორ აგაქვს ზოგადად საზღვარგარეთთან დაკავშირებით ქვეცნობიერი. შეიძლება რაღაცა იყო მან და ჩარჩენილი ქვეცნობიერში, რომელიც ამ ფორმით მოგაწოდოთ რაღაცა ინფორმაცია. და ამიტომ მე მაინც ყოველთვის მომხრევა რომ სიზმრებში თვითონ ისწავლონ ადამიანებმა გარკვეულად, იმიტომ რომ ვინც რაც არ უნდა გითხრათ, მაინც ამ სიმართლეს არ ექნება მანდ ადგილი. სელენა ლომი ეს არის ძალიან ძლიერი მზის ენერგია, სიყვარულის ენერგია. რაც არ უნდა მოხდეს, სელენა ლომს აქვს უნარი ყველაფერს შეხედოს ძალიან ბავშვურად. სიცარტყელები, ფერები, ლამაზი სამყარო, ეს ბავშვური სამყარო არის. და აი ეს ზუსტად ლომის თემა შენთან არის ძალიან გახსნილი. შეიძლება თავის ქალწული ვარ, განუწალე მარტო ეხა სელენას ნოიმას ისწავლა. ქალწული ისეთი არის ეხა. მეც ქალწული ვარ, ჩემთანაც შავია ხოლმე. ეს რაღაც ქალწული პრობლემა უფრო. შავი არ არის. ეხა მინერალოგიაზე რომ გადავიდეთ, ხალხო, რაღაც აქედან უფრო მომეწონა.